გამარჯობა, ეს კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ორ დღის წინ ახალციხის რაიონულმა სასამართლომ 4000 ლარი დააჯარიმა ორი ყოფილი პოლიციელი მათ 7 წლის წინ 2014 წელს მოხეში სადავო შენობის გამო მართლმადიდებლებსა და მუსლიმებს შორის მომხდარი დაპირისპირებისას 4 ადგილობრივ მუსლიმზე ფიზიკური ძალადობა ეტებათ ბრალად. ერთ-ერთი იმ 4 პირს შორის, რომელიც სასამართლომ ახლასწინო დაზარალებულად, თეიმურაზ მიქელაძეა. ეს ფაქტი გასაჩივრებულია სტრასბურგის სასამართლოში, სადაც საჩივარი სოციალური სამართლიანობის ცენტრის იურისტებმა შეიტანეს ადრიამ ცენტრს, ჩვენ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სახელით ვიცნობით. თავად დაზარალებულის და მისი დამცველ დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან, ვისაუბრებთ ამ თემის ირგვლივ. სტუმრები არიან თეიმურაზ მიქელაძე, როგორც უკვე ახსენეთ, სოფელ ბოხიდან და თამთა მიქელაძე სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მოგესალმებით. ესე იგი, ამბავი ეხება 7 წლის წინანდელ ამბავს. ახლა მიიღო ახალციხის რაიონულმა სასამართლომ ასეთი გადაწყვეტილება, რომ გირაო შეეფარდა ამ ორ ყოფილ პოლიციელს, რომელსაც უბრალოდ თქვენზე ფიზიკური ზეწოლა ედებათ, მაგრამ თემურ, რომ გაიხსენოთ რა ხდებოდა, ეს იყო 2014 წლის 22 ოქტომბერი. ეს ის პოლიციელები არიან თუ არა, რომელმაც თქვენზე ფიზიკური ძალადობის შეურაცხყოფა მოგაყენეს, ასევე სიტყვიერ შეურაცხყოფას, მე ვიცი რა დაპირისპირება იყო. და როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა, რომ 7 წლის შემდეგ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს სასამართლო? ეგ ორი პოლიციელი, რომლებიც არიან ბატონი ავთანდილა ფრიამაშვილი და გიორგი პეტაშვილი, ეგ ბესიკა ფრიამაშვილი და გიორგი პეტაშვილი. გიორგი პეტაშვილი. ეგენი არიან, რომელმაც იზალადეს ფიზიკური. ან ნამდვილად ესენი იყვნენ. კი, ნამდვილად ეგენი. ეს დაპირისპირება მოყვა სადავო შენობას, ხო? სადავო შენობას, რომელიც იყო მეჩეთი, ყოფილი მეჩეთი ეს იყო ჩვენს ჩამოსახლებამდე, ალბათ 55 წელში ჩამოგვასახლეს ჩვენ და მანამდე ყოფილი ეგრეთ წოდებული თურქი მსხების ცხოვრების პერიოდში აგებული მეჩეთი. რომელსაც პრეტენზიას გამოთქვამდა ასევე მართლმადიდებლური მხარე და ისინი ამბობდნენ, რომ ეს შენობა აგებული იყო ეკლესიის ქვებით. 7 წლის შემდეგ თუ ელოდებოდი, თქვენთვის ამდენად მოულოდნელი იყო მსგავსი შედეგი? აბსოლუტურად არ ვიცი. ისოდით თქვენ, რომ პროკურატურას აუძოთ გამოძიება მიმდინარეობდა ამ საკითხზე? არ ვიცოდი, მე ფიქრობდი, რომ დახურული ჰქონდა პროკურატურას ეს საკითხი. ეტაპობრივად ვინმე გეხმიანებოდა თამასთან დაკავშირებით, საქმესთან დაკავშირებით? დაკითხვა ჰქონდა, დაკითხეს, არ ვიცი, როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი ამ დრომდე, ამ 7 წლის განმავლობაში? როდესაც დამაკავეს და შემდეგ გამათავისუფლეს იმ პერიოდში, კი ვიყავი დაკითხებზე, მაგრამ ის დამთავრდა და ვსიო, მის მერე აღარავის აღარ დაუკითხა, აღარავის აღარ დაუბარები. ეს 7 წელი იყო სიჩუმე და 13 აპრილს შეგეხმიანდნენ. აბსოლუტური სიჩუმე იყო 13 აპრილს, ჩვენთვის მოულოდნელი იყო აბსოლუტურად, როდესაც სატელეფონო შეტყობინება შემოვიდა ახალციხის პროკურატურიდან, რომ 3 საათზე უნდა მობზანდეთ ჩვენთან ცენით დაზარალებულად და ოქს უნდა მოაწეროთ ხელიო. ეს სიტყვები იყო, მე ჩავედი 3 საათისთვის და მოაწერე ოქს ხელი. გავეცანი უბრალოდ ჩემუფლებებს და მოაწერე ხელი ოქს. თამთა, თქვენ მინდა გითხრა, თქვენ იყავით აი ამ 4 დაზარალებული პირის დამცველი, რამდენიც მე მახსოვს თქვენი ორგანიზაცია. და 2 დღის წინ გამართა სასამართლო, თუ იყავით სასამართლო პროცესზე და თუ ელოდით აი ამ შემდეგ 7 წლის შემდეგ თქვენ. მოგესალმებით თაკო, კიდევ ერთხელ მოსალმები თქვენს მაყურებელს. ხო, ნუ პირველ რიგში ალბათ უნდა ითქვას, რომ ეს რაღაცა დინამიკა, რაც ამ საქმეში ჩანს, არსებითად და პირდაპირ უკავშირდება დემოკრატიულ ევროპულ სასამართლოს ზედამხედველობას ამ საქმეზე. ჩვენ მალევე შევიტანეთ თქვენთვის კარგად არის ცნობილი 4 დაზრებული პირის სახელით განაცხადი ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში, რომელიც მალევე გახდა კომუნიცირებული მთავრობასთან ევროპული სასამართლოს მხრიდან და სწორედ დაახლოებით 1 წლის წინ ამ საქმეზე უკვე კომუნიკაცია სრულად დასრულდა. ხო, მათ შორის მოხდა რა და ბოლო კომენტარების გაგზავნა და როგორც ჩანს ეხლა არის ისეთ
ეტაპი, როცა როგორც სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას ამ საქმეზე და მზადდება გადაწყვეტილების ტექსტი და როგორც ჩანს მთავრობა მინდომა 7 წლის შემდეგ გაჩერებული და გაჭერებული გამოძიების გაცოცხლება და ბოლო მოქმედებები სწორედ ამას უკავშირდება. ევროპულ სასამართლოში ჩვენ დავაქვთ რა თქმა უნდა პირველ რიგში ამ კონკრეტული დაზრებული პირების, მათ შორის ბატონი თემურის მისი მამის მიმართ არასათანადო მოპყრობაზე, ხო, თქვა იგივე დაკავების დროს გამოდენილ ცემის ფაქტებზე, ისე როგორც შემდგომში არსებულ არა ადამიანურ მოპყრობაზე დაკავების მომენტში, ასე დაკავების შემდეგ და ცხადია, რომ ჩვენთვის ამ საქმეს გარდა იმისა, რომ თვითონ მოხეში განვითარებული ძალიან მძიმე და ტრავმული ხო ამბების კონტექსტში აქვს მნიშვნელობა, ამავდროულად ის, რაც მოხეში მოხდა, არის იმ კონფლიქტების ჯაჭვის ნაწილი, რომელიც ბოლო წლებში ქართველ მუსლიმ თემის მიმართ სამწუხაროდ სხვადასხვა რეგიონებში ხდება და ჩვენ ევროპულ სასამართლოში გაგზავნილ განაცხადში ვცდილობთ, რომ ეს საერთო კონტექსტი ვაჩვენოთ დევნის და შევიწროების. თუმცა ჭელაში და მუხაში განვითარებულ მოვლენებს ჰქონდა ის დამატებითი სირთულე, რომ თუ სხვა რეგიონებში ჩვენ ხედავდით კერძო პირების მხრიდან მომდინარე დევნას, აქ თავად პოლიცია აღმოჩნდა მოძალადე და თავად პოლიციამ დაორგანიზა ეს პრობლემური სპეცოპერაციები და ძალის გამოყენება და დაკავება თავად მუსლიმი თემის წევრების სწორედ პოლიციის მიერ მოხდა. ამიტომ ევროპული სასამართლო ახლა ფიქრობ საქართველოს მთავრობის ძალობას, ხო, რაღაცნაირად აჩვენოს, რომ თითქოს ამ საქმეზე რაღაც გააკეთა, მაგრამ ბუნებრივია, რომ გაჭიანურებული გამოძიება სასამართლოს მიერ სათანადოდ შეფასდება და რაც არ უნდა მოხდეს, დაზრებული პირები მიიღებენ რაღაც ტიპის კომპენსაციას და მხარდაჭერას ევროპული სასამართლოს მხრიდან. თუმცა დარწმუნებულია, რომ საბოლოოდ მინისტრთა კომიტეტი, რომელიც სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების და მხედველობას აკეთებს ევროპის საბჭოს ფარგლებში, ამ საქმეს პოლიტიკურადაც შეაფასებს და რაღაც ზოგადი ხასიათის ღონისძიებებს დააკისრებს მთავრობას იმისთვის, რომ ამგვარი კონფლიქტების პრევენცია მოახდინოს, მისი სათანადო მართვა, თქვა მათ შორის ეფექტიანი გამოძიების ვალდებულება უფრო ფართე და იყოს, იმიტომ რომ მოხეში ახლა ევროპის სასამართლოს ზედამხედველობის ქვეშ ეს ნაბიჯები გადადგეს, მაგრამ სხვა კონფლიქტების შემთხვევაში არავინ არ არის დასჭირი, თქვა ჩვენ იგივე რეალობა ქონდა ჭელაში გახსოვთ ალბათ, ხო, თუმცა ჩვენ ნახეთ, რომ თქვა იქ ამგვარი ნაბიჯებისთვის ხელისუფლებას არ მიუ მართავს. ამიტომ მიხვდეთ იმის არ ვეხა სწორედ ამ განაცხადების აღსრულების რაღაცა ცდელობა, უბრალოდ რაღაცა ტიპის ცდელობა არ ვაჩვენოს, რომ იმ თითქოს და უფლებებს იცავენ და გამოძიება მაინც ეფექტიანი აღმოჩნდა. ვფიქრობ, რომ ევროპული სასამართლო ამ საქმეს მაინც ფართედ სამართლიანად შეაფასებს და ამგორ განაცხადებას თუ ის პოზიტიური იქნება და მე მაგალი მოლოდინი მაქვს, პოზიტიური იქნება ვაშკარა უფლების დარღვევების ახეზე, მას 2016 წელს ნიშნული გავლენა იქნება. 2016 წელს მიმართეთ სტრასბურგს ამ თემით, ანუ 2 წლის შემდეგ, ანუ ეს 2 წელი ელოდებოდით მოყვებოდა თუ არა სახელმწიფოსგან შესაბამისი რეაგირება მართლაჭილებიდან? დიახ, ჩვენ ველოდებოდით გამოძიების ეფექტიანობას, გარკვეულწილად მიმართავდით არაერთგზის, ხო, მათ შორის ჩვენ გვაქვს და აღებული არაერთი ახსნა განმარტება ძალიან დეტალური და ნიუანსირებული, როგორც დაზარალებულებისგან, ისე მოწმეებისგან, მათ შორის ქალბატონებისგან. თუმცა მას შემდეგ, რაც რეაგირება არ მოყვა, მიმართეთ ევროპულ სასამართლოს და ევროპულ სასამართლო მალევე დაიწყო ამ საქმეზე მუშაობა. აღსანიშნავია, უბრალოდ თქვენ ფანალისტებს იქნება საინტერესო, რომ თავად ისტორიული მეჩეთის თემაზეც, რომელიც იცით, ხო, როგორც დამთავრდა, რომ სახელმწიფოა სადაო სტატუსი მიანიჭა და მუსლიმების ინტერესს უპასუხა იმით, რომ ახალი მეჩეთი აშენა, მაგრამ ის, რომ ქვეყანაში ჩვენ არ გვაქვს მექანიზმები, რომელიც ამ ისტორიული ნაგებობების რეალურ წარმოშობას და მათი საკუთრებისაკენ გადაწყვეტდა, ჩვენ ამ საკითხზე ასევე მიმართეთ ამ კომისიის მუშაობის დასრულების შემდეგ გაეროს ადამიანის უფლებათა კომიტეტს. თუმცა სამწუხაროდ თვითონ და ეს დავა ეხება უშუალოდ მეჩეთის მისი საკუთრებისა და კულტურული თვითმყოფადობისა და მემკვიდრეობის
მკვიდრობის დაცვის საკითხებს. აი ამ ნაწილში ვთქვათ ჯერ გაეროს ადამიანთა კომიტეტის მხრიდან, რომელიც ასევე სასამართლო მექანიზმია, რეაგირება არ ყოფილა. და სამწუხაროდ ხო ის რეალობა არის, რომ ის გამრო ეროვნულ დონეზე სასამართლო თუ პოლიტიკურ ხო უწყებებს არ მოაჩნდათ რეალური პოტენციალი, რომ უფლების დაცვა მოგხდინა ჩვენივე ქვეყნის რესურსებით, ჩვენ დაგვჭირდა საერთაშორისო მექანიზმების გამოყენება. კი ბატონო, 2017 წელს უკვე დაასრულა საქმის განხილვა სტრასბურგმა, ამ საქმის განხილვა და რამდენად ვიცი პასუხი ჯერ თქვენთვის ცნობილი არ არის, მაგრამ ევროსასამართლო მაშემდეგაც თქვენი საჩივა წარმოებაში მიიღო სახელმწიფოს გამოგზავნა რიგი კითხვები. ანუ რაც ეხება იმის განმტკიცებას, ნამდვილად მოხდა თუ არა ამ პირების მიმართ ღირსების შემლახავი მოპყრობა. გაქვთ თქვენ, არ ვიცი, ინფორმაცია რა პასუხები გააგზავნა ამასთან დაკავშირებით სახელმწიფომ, რაც ევროსასამართლომ იკითხა? კი, კითხადია ჩვენ გვაგზავნება მთავრობის ყველა პასუხიც და ხო, ნუ მათი ძირითადი სტრატეგია იგივე იყო, რაც ეროვნულ დონეზე, რომ თითქოს რაღაცა ტიპის წინააღმდეგობა მომდინარეობდა თავად ამ შემთხვევაში ხო ჩვენი პერსპექტივით დაზარალებულების მხრიდან, რის გამოც პოლიციას დასჭირდა ძალის გამოყენება და თქოს საბოლოოდ ამ ადამიანების დაკავებაც, ხო? ამიტომ ხო პოზიციები, რაც მანამდე ქონდა ოფიციალური პოზიცია თქოს პოლიციას, იგივე გაიმარეს ევროპის სასამართლოში. თუმცა, ხო ვთქვა, აქ იმდენად აშკარა იყო, ვთქვა, იგივე დაზიანებები, არაერთი მოწმის ჩვენება, რომელიც ამას აჩვენებდა და საბოლოოდ დღეს მიღებული შედეგიც, ხო? იმიტომ რომ შემთხვევით ხო არ დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დევნა ამ კონკრეტული პოლიციელების მიმართ. ნიშნავს, რომ დაადასტურდა, ხო? არა ადამიანური მოპყრობა და უფლებამოსილების გადამეტება ამ შემთხვევაში. ხო, ამდენად ამიტომ ხო რა იმის თქმა მინდა, რომ თავდაპირველად ეს პოზიციები ესეთი იყო, მაგრამ ეხა გამოძიება მე შედეგები აჩვენა და პრინციპში ის, რასაც ჩვენ ამდენი ხანი ვსაუბრობდით, ეხა ეს თავად ხელისუფლებამ დაადასტურა. ბატონო, თემურ, იმ პერიოდში, როცა მოხდა ეს დაპირისპირება და თქვენ მიმართ რაღაც ფიზიკური შეურაცხყოფა, თქვენ იყავით საჯარო პირი, რამდენადაც მე ვიცი, მოხის შტუმნებული, გამგებლის წარმომადგენელი მოხაში. წარმომადგენელი, კი. კი ბატონო, ცნობილი იყო ეს პოლიციელებისთვის, არ ვიცი, თქვენ იქ ცდილობდით სიტუაციის განმუხტვას, თუ ან რა პერიოდში მოხდა ეს? ინციდენტის დროს მე არ ვიყოფებოდი ადგილზე, ტელეფონით. როცა დაიწყო? კი, იმ დღეს არ ვიყოფებოდი სოფელში, ადგილზე არ ვიყოფებოდი. დამიკავშირდა პირველი მოადგილე იყო გამგებლის მაშინ ბატონი მინდია ჯელია. გამგებლის პირველი მოადგილე რომ მიუსულიყავი ადგილზე, სიტუაცია საკმაოდ დაძაბული იყო. მე დაახლოებით 9:30 დამჭირდა მისვლას, გასულიყავი სოფლიდან. როცა მივედი, საკმაოდ რთული მდგომარეობა დამხვდა ადგილზე. მთელი რეგიონის სამართალდამცავი უწყება მობილიზებული იყო, 1:50-მდე პოლიციის მანქანა, ალბათ 100-მდე პოლიციელი იქნებოდა, სოციალური ჯაჭვი ერთხა აღნიშნულ შენობას, ტენდერში გამარჯვებული პიროვნება აწარმოებდა დემონტაჟს შენობისას. აქვე იმყოფებოდნენ მუსლიმი თემის დაახლოებით, ნუ არ ვიცი ახლა ზუსტად რამდენი იქნებოდნენ, ალბათ 1:30-40 სულამდე, რომლებიც მართავდნენ მშვიდობიან აქციას და ცდილობდნენ შეეჩერებინა ეს დემონტაჟი. ადგილზე იმყოფებოდნენ გუბერნატორი, რეგიონის სამართველოს უფროსი, ბანგერი. რაზე დაიწყო? ანუ შელაპარაკება და ასე რომ შეხლა შემოხდა, რასთან დაკავშირდა, რაზე დაიწყო? როგორ დაიწყო და თქვენ როგორ მოხდით ამ ყველაფერში? კონფლიქტი დაიწყო მუსლიმი თემი უყენებდა ასეთ შეკითხვებს აი პოლიციელებს, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, რო არის ანტიდემოკრატიული კანონი მიღებული საქართველოში, არის რელიგიის თავისუფლება, არის გვაქვს მრავალფეროვანი ქვეყანა. რატო ხდება ასეთი რამე, რატო ხდება დევნა რელიგიის, რატო ხდება სამართლების ნგრევა და ასე შემდეგ. და აი ამას მოყვა ეს კონფლიქტი. მე რამდენადაც ვიცი, თქვენ იმავე წლის 30 მაისს გამგებელთან ერთად, ზაქარია ენდელაძესთან ერთად იმყოფებოდით აი ამ შენობასთან და მაშინ მუსლიმ თემს ზაქარია ენდელაძემაც უთხრა, რომ გადაეცემოდათ ეს შენობა. საჯარო მოხელე იყავით და ჰქონდათ კავშირი როგორც მუნიციპალიტეტთან, ალბათ არ ვიცი თუ ჰქონდათ სამართალდამცავთან მოლაპარაკებები ამ თემასთან დაკავშირებით. არ იყო ცდელობა იმისა, როგორც საჯარო მოხელეს მოგეგვარებინათ, თქვათ ეს
ეს კონფლიქტი. მაგდროს მე არ ვიყავი საჯარო მოხელე, მაგდროს ვიყავი უბრალოდ საარჩევნო კომისიაში ვიღებდი მონაწილეობას და ვიყავი ჩემი ზონის კოორდინატორი. როდესაც მე წუნებული ხომ ვიყავით? წუნებული. არ ვიყავი, მაგდროს არ ვიყავი, როდესაც მან ბატონმა გამგებელმა და ყოფილმა უფტმა ჯემალ პაქსაძემ გასცა საზოგადოებას დაპირება, რომ არჩევნების სტაბილურად ჩატარების შემთხვევაში გადასცემდნენ ამ შენობას მუსლიმთემს და იქნებოდა მათ სარგებლობაში, იმ დროს მე არ ვიყავი წუნებული. თუმცა ამ ყველაფრის შემდეგ დაიწყო თქვენ მიმართ დისკრიმინაცია და ამასთან დაკავშირებითაც ჰქონდათ დამთავრებული, როგორც ვთქვი, სარჩელი თქვენ შეტანილი ჯერ ახალციხის რაიონულ სასამართლოში, რომელმაც დაზარალებულად არქცნოთ. კი, როდესაც გამათავისუფლეს და აწარმოეს ჩვენს მიმართ დისკრიმინაცია, ის შედეგ ჰქონდა. რაში გამოიხატებოდა? გამათავისუფლეს თანამდებობიდან აბსოლუტურად უდანაშაულოდ. აი, იყო რაღაც მიზეზი. აი, მიზეზი დაარწმუნეს, ახლა მიზეზს როგორ ვერ მოძებნიდნენ, ატესტაციები ჰქონდა გასავლელი, ვერ გაიარე ატესტაციაო, სხვემა გაიარეს, ანალოგიურად გავიარენდეს და მივიღე დამაკმაყოფილებელი ფულა. მაგრამ მაინც არ მოხდა ჩემი დანიშვნა და ამის მერე გადავწყვიტე, რომ სასჯელი შემეტანა სასამართლოში. ამ და ეს იყო გამოძახილი იმისა, რაც მოხდა 2014 წლის 22 ოქტომბერს, შემდეგ უკვე საკონკურსო კომისიამ უარეულ. პირდაპირ უკავშირდებოდა, იმიცინდეთ ჩემი გათავისუფლება. ახლა რეალურად ფორმალურად გათავისუფლებაზე მეტად იყო, რომ ხალხალი კონკურსი გამოცხადდა და მიხედვით იმისა, რომ დაჩვენეს დავაქონდეს სასამართლოში ხო თემური აშკარად აკმაყოფილებდა და უფრო მეტი კვალიფიკაცია ქონდა გამოცდილების კუთხით, განათლების კუთხით და ასე შემდეგ, რატომღაც და ჩვენი მოსაზრება იყო, რომ ეს მის გამოხატვას და პოზიციებს უკავშირდებოდა სწორედ ოქტომბერში განვითარებული მოვლენების ფონზე, ხო სწორედ ამიტომ არ მოხდა მისი შეფასება ამ პოზიციაზე. და უნდა ითქვას, რომ ნამდვილად მაქს მიქელაძეების თემური ვაჯახის მიმართ, ბატონი ოთარის ვაჯახის მიმართ, იმიტომ რომ მათ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი დარტყმა და შევიწროება მიიღეს იმ დროს, სრულიად დაუმსახურებლად და სრულიად უსაფუძვლოდ და ძალიან სამწუხარო არის ისიც, აი, არ ვიცი თუ შეიძლება რომ რამდენიმე სიტყვა ვთქვა, რომ ერთი არ ჩვენ გვაქვს თქვა იგივე მოხეში რაც მოხდა ხო, აი ამის ძიმე გამოცდილება, სადაც სახელმწიფო აპარატიც იყო პრობლემურად ჩართული, მაგრამ თქვა ქრისტიან და მუსლიმ თემ შორისაც ჩანდა ეს დაძაბულობა ხო აშკარად. და თქვა აი ამდენი წელი გავიდა, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ სახელმწიფოს არ აქვს პოლიტიკა, რომელიც ამ კონფლიქტის გამოცდილების მქონე თემებს შორის ნდობის მშენებლობას გაუცხოების დაძლევას და რაღაცა საერთო საწყისებზე თანამშრომლობა შეუწყობდა ხელს. ხო იმისა, რომ ხო ჩვენი რესურსი ხარე ხო თემის რესურსით საბოლოოდ რაღაცა პრობლემების გადაჭრა და თანაცხოვრება ეს მშვიდობიანად გრძელდება და ამის რესურსს აღმოაჩენენ ადამიანები საკუთარ თავში. ხო სამწუხაროდ ის რომ სახელმწიფო პოზიტიურად ჩარეული ყო ამ კაცზე რეაგირება მოეხდინა, სადაც დანაშაული ჩაიდინეს ან ადამიანის უფლებები დაირღვა არსებითად, ხო? არამედ ის, რომ მან აი უფრო ერთიანი და მშვიდობიანი და საერთო საწყისებზე დაფუძნებული საზოგადოების განვითარებისთვის გარკვეული პროგრამები ქონდა და ამ რეგიონში თქვა იგივე ქრისტიანებსა და მუსლიმებს შორის მშვიდობიანი სოლიდარობის საწესებზე დაფუძნებული თანარსებობისთვის, მათ შორის იმისთვის, რომ მათ საკუთარი კულტურების შესახებ, ხო, რელიგიური კუთვნილების შესახებ უფრო მეტი გაიგონდა, რაც გახდა გაუცხოების და მთავარი კონფლიქტის მიზეზი, ამისთვის ეპასუხა. ხო, არაფერი არ გააკეთა და ბუნებრივია, რომ აი თქვა მუხის გამოცდილება, თუმცა კიდე თვალ უფრო მოხდა ჭელა კიდე უფრო მძიმე შემთხვევები იყო. ამიტომ რა მთელი სახელმწიფო აპარატი ისაბული მუსლიმის სამყარო. ხო, დანარჩენ სხვა კონფლიქტების დროსაც ჩანს, რომ აი ამ რაღაც კონფლიქტის გაუცხოების ჭრილობას სახელმწიფო ტოვებს ღიად ხარდაჭერის, მისი მშვიდობის ან მისი გადააზრების ტრანსფორმაციის გარეშე და ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა, რაც ჩვენ აი თუ ეს გადაწყვეტილებით ჩვენ ქობულეთის პანსიონატის საქმეთ ხობს როგორც სასამართლოში გაგზავნილი ჩვენ მთავარი მოთხოვნა მინისტრთა კომიტეტისთვის, რომელიც ახსნებას ესე დამხედველობას გაწევს, სწორედ ეს გვინდა, რომ იყოს, რომ სახელმწიფოს აიძულოს აი ამ კონფლიქტების პოზიტიური ტრანსფორმაციის ხელშეწყობაც და სამწუხაროდ ამ მიმართულებით სახელმწიფოს პოლიტიკა საერთოდ არ არის.
თუმცა ძალიან საინტერესოა, როგორია პრაქტიკა, მართლმსაჯულების პრაქტიკა რელიგიური ნიშნით ჩადენილი დანაშაულების დროს. ეს არის მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაში ერთი შემთხვევა ახლანდელი მდგომარეობა, ხომ როცა გირაო შეუფარდეს უკვე ყოფილ პოლიციელებს, თუ გვაქვს ხოლმე მსგავსი განწყობილებები სასამართლოს მხრიდან? პოზიტიური დინამიკა გვაქვს გამოძიების კუთხით. ეს ეხება რამ 2018 წელს დაფუძნებულ სპეციალურ დეპარტამენტს, განსაკუთრებით სამინისტროს შიგნით, რომელიც ადმინისტრაციის დამთავრებას აწარმოებს და სიძულვით მოტივირებულ დანაშაულებს, ანუ თქვა რელიგიური, ეთნიკური, რასობრივი, გენდერული და ასე შემდეგ, ხო, სხვადასხვა ნიშნებით ჩადენილ დანაშაულებებს, აი სპეციფიკურად სიძულვილი ჩაუწყნარებლების მოტივით ჩადენილ დანაშაულებებზე მონიტორინგს და ზედამხედველობას წევს. აი ამ დეპარტამენტის დაფუძნების შემდეგ გარკვეული პროგრესი გვაქვს, მანამდე ძალიან სერიოზული ჩავარდნა იყო ქვეყანაში, თქვათ, აი ყველაზე ხშირად და სამწუხაროდ დევნის ფარგლები ხდებიან იეჰოვას მოწმეები. ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მაღალია სტატისტიკა რელიგიური შეუწყნარებლობის ნიშნით, დევნის შევიწროების ძალადობის და ასე შემდეგ. იმ ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო 2014-2016 წლებში, წინა წლებში 2003-2012 წლებში რაღაც ჯამურათაღებული დანაშაულებებზე მეტი ორჯერ და სამჯერ მეტი ხდებოდა ერთ წელს. ანუ იმდენად რადიკალური ვარდნა იყო, ვბრწოდ რა პირიქით, ხო, რადიკალური აღმასვლა ამგვარი დანაშაულებების. ამ შემდეგ მათ შორის ფათაშორის აქ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეიტანა ის საერთაშორისო მექანიზმებმა, იმიტომ რომ იეჰოვას მოწმეების საქმეზე ხდებოდა აქტიური ზემოქმედება ამ ტიპის დანაშაულებებზე, მთავრობამ რეფორმები წამოიწყო და გარკვეულად წილად სიტუაცია გაუმჯობესდა. თუმცა აი სიტუაციის გაუმჯობესება შეეხო მხოლოდ ახალ და 2018 წლის შემდგომ მომხდარ დანაშაულებებს, აი ძველ დანაშაულებებზე ხის სამთაწყაროს, ხო, ხო, არ მოწარეაგირება ამ საქმეებზე. ეხლა მოკლედ როგორც გითხარით, რეგირება ჩანს, თუმცა მაინც ვერ ვიტყოდ, რომ რაც კრიტიკული საქმეებია, მნიშვნელოვანი საქმეებია, რომელიც პოლიტიკური კონტექსტი აქვს, ან სოციალური ფართა სოციალური კონტექსტი, ვერ ვიტყვით, რომ აი ამ შემთხვევებზეც მართლმსაჯულება სათანადოდ მუშაობს, მაგრამ რაც ყველაზე მეტად არის გამოტოვებული მართლმსაჯულების ამ პოლიტიკაში, სხვადასხვა ასეთ მეტრობით დანაშაულებზე, ეს არის ეთეს მხრივ თავად მოძალადებთან მუშაობა, რომ მათ არ მხოლოდ მათი თქვა იზოლაცია დასჯა მოხდეს, არამედ რომ მათ გააცნობიერონ, რატო არის ამ ტიპის დანაშაული პრობლემა, ხო? აი მათზე მუშაობა სუსტად ხდება და ამავდროულად თუ განსაკუთრებულად აი ესეთ სოციალური ხასიათი აქვს ამ დანაშაულებს, თემთა შორის, ხო, გაუცხოებას და ნდობის რღვევას და ასე შემდეგ იწვევს უკვე პოზიტიური მუშაობა ტრანსფორმაციაზე. აი ეს ელემენტიც მართლმსაჯულების აი საერთო ემაში, საერთო პოლიტიკაში გამოტოვებულია, თუმცა ეს რაც პოზიტიურზე ვლაპარაკობ, კიდევ ერთხელ ვამბობ, მაინც მუდმივად არ გვაქვს ნდობა, რომ ეს სულ ესე გაგრძელდება. იმიტომ რომ ხომ მაგალითად განცდა მაქვს, რომ თქვა გახარიას მინისტრად ყოფნის დროს გაცილებით აქტიური იყო ეს დეპარტამენტი, კარგად ორგანიზებული, პროაქტიული და დაინტერესებული, ვიდრე ახლა. და რეალურად ამ კუთხით პოლიტიკის რაღაცა გაგრძელებაც უკავშირდება ხანდახან ისო პოლიტიკურ ნებას, ვინ არიან მენეჯმენტში, პოლიციაში, ვინ არიან გენერალური პროკურორები და ასე შემდეგ. ანუ ეს ასე თქვა თანმიმდევრული და სისტემური მაინც არის. ისე რომ დაუბრუნდეთ ამ პირების დაზარალებად ცნობას და გირაო შეფარდებას ამ ორი ყოფილი პოლიციელებისთვის, როგორც თქვით, აღნიშნეთ სტრასბურგის გამოძახილი იყო ერთგვარად, მაგრამ ხო არ უკავშირდება იმასაც, რომ ეს პირები, ეს პოლიციელები, სამართალდამცველები უკვე აღარ არიან ამ უწყებაში და უფრო მარტივი იქნებოდა, ასე ვთქვათ, მათთვის რაღაცა ბრალის დადება, ვიდრე მოქმედი პოლიციელებისთვის? შეიძლება ვივარაუდოთ. აღნიშნული პირები, მე როგორც ვიცი, მე ავთოაფრიამაშვილს მას შემდეგ აღარ შეუხვედრივარ და ის არ ვიცი სად ცხოვრობს და სად მოღვაწეობს, მაგრამ გიორგი პეტაშვილი კარგახანი აღარ მუშაობს პოლიციაში. ეს დღევანდელი არ არის, ის წლები აღარ მუშაობს პოლიციაში. ეს ამის გამო არ გაუთავისუფლებიათ, ანუ არა, იმის გამო რომ გაუთავისუფლებიეს, ეს იქნებოდა მაშინ, როგორც დღეს შეუფარდეს და მიეცათ პასუხისგებაში, მაშინ იქნებოდა ეს.
თანდა რამდენად სამართლიანად მიიჩნევთ ახლა მიღებულ გადაწყვეტილებას ახალციხის რაიონული სასამართლოს მიერ, რომელიც ჯერჯერობით გირაო შეუფარდა 4400 ლარით ჯერ. სამართლიანია თუ არა და უნდა მიიღო თუ არა ასეთი გადაწყვეტილება. Ну სამართლიანი იქნება, რომ ის ამაზე მეკითხებით. ბრძანეთ თემურ და შემდეგ უკვე თამთა. Ну, ჩემი აზრით სამართლიანი მაშინ იქნებოდა, რომ 2014 წლის 22 ოქტომბერს მომხდარ ინციდენტზე, რომ მიესაც დაუშვათ 2015 წელს, 16 წელს, მაშინ იქნებოდა ეს სამართლიანი. ახლა დღეს 2021 წელია და ეს აბსოლუტურად სვანიშანია. შეიძლება იგივე გადაწყვეტილება თქვა გამოიტანა 2014 წელს 7 წლის წინ. Ну, რატო არ შეიძლებოდა? Კი, ბატონო, თან თქვენ როგორც იურისტი როგორ ახსენებთ? მე რა თქმა უნდა მეჩვენება რომ ეს არის დაგვანებული, შეიძლება თქვა რომ იძულებითინებიჭი და იმ ცოტა ხანში ალბათ გამოჩნდება. მე ველოდები რომ ახლა ჩვენ არ გვაქვს ახლა ამაზე ინფორმაცია სასამართლოს გან, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ რამდენიმე ხანში მალე ალბათ სასამართლო გადაწყვეტილება გამოქვეყნების პირას არის და სწორედ ამას უკავშირდება ეს გააქტიურებაც. და რა თქმა უნდა ეს სერიოზული პრობლემაა, ხომ? მეტყვი, ყველა მოქალაქეს არ მოსჭირდება ეს ხალხი საერთაშორისო მექანიზმების გამოყენება და ამდენ წლიანი ბრძოლა, ხო, აპარატი უკვე მეშვიდე წელი დაიწყო. და რა თქმა უნდა, სწორედ ამგვარი რეაგირებების არარსებობა ამ ახმას თალკეულ ჯგუფებში, ხო, თქვა იგივე ქართულ მუსლიმ თემში ტოვებს, რომ სახელმწიფო მათი ინტერესების და უფლებების დადარაჯაზე არ არის. ამიტომ რეაგირებითი უფროა, სწორედ აი მის ნაბიჯს რაც გითხარით და ის რეალურ და სამართლიანი მართლმსაჯულების ნიშანი ნამდვილად არ ჩაითვლება. ხო, რაც შეეხება გირაოს, ნუ ამ პირობებში მგონია, რომ თავად გირაოს გამოყენება იყო ადეკვატური, იმიტომ რომ ხო საქმეთი თქვან დიდი ხანი აგრძელდება, ახლა მათი მიმალვის ან მტკიცებულებებზე ზეგავლენის მოხდენის რისკები, ანუ რა თქმათის ღონისძიების აკვატურების გამოყენება საფუძველი არ იყო. თუმცა ჩვენ ჯერ არ მოგვცემია საქმის ფასელების გაცნობის შესაძლებლობა, უბრალოდ ძალიან მოულოდნელად მოხდა ეს ყველაფერი ჩვენ ადგილობრივი იყო. კი, ნამდვილად მოულოდნელი იყო, ამიტომ ჩვენ შემდეგ კვირას დავგეგმავთ ვიზიტს მათ შორის თქვათ ადგილობრივ პროკურატურაში, გამოძიებაში შევხვდებით დაზრაულ პირებსაც და რაცა უფრო მეტი ინფორმაცია, მე უფრო მეტად ვიქნებით ინფორმირებული რაცა გამოძიების დინამიკის შესახებ და დავინახავთ, რომ რამდენიმე წლიანი წყვეტა იქნება უმოქმედობაში საგამოძიებო ორგანოების მხრიდან. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მე ზუსტად თარიღები სასამართლოში გათვლის დროს ჩანდა, რომ იყო სრული უმოქმედობა იმ პერიოდში და რა თქმა უნდა ეს უმოქმედობა გაგრძელდა ამ დრომდე. ამიტომ ეს კიდევ ერთი დასაბუთება გაჭიანურებული და მოჩვენებითი გამოძიების. დიდი მადლობა ბოლო კითხვას დავუსვამ თემურს. როგორც თქვით, ღიად არის დარჩენილი ასე თუ ისე ეს კონფლიქტი მაინც, ხო? როგორია ახლა სიტუაცია მოხაში? მე ვიცი, რომ თქვენ სხვა მეჩეთი გაქვთ და იქ ლოცულობთ, თუმცა ეს შენობა ისე ვისია უფუნქციო დარჩენილი, ხო? ჩვენ, როდესაც ვიყავით ღიაცის ქუჩ და სადაც უნდაში ლოცულობდით, ეგ პრობლემა დღეს აღარ აქვს, აქვს ახალი მეჩეთი, რომელიც სახელმწიფო მაგვიშენა თავისუფლებით, მაგრამ ის შენობა, რომელიც სადავო იყო, როგორც 2014 წელს დარჩა ისე, ასე რომ ვთქვა, მიმონგრეული ისია დღესაც. და არავინ არ ყავს მათ პატრონიას. არც არავინ ჩანს, ვინმე მისი მშობლივარი. ეს იყო მოხის კომისიის გადაწყვეტილების შედეგი ალბათ, რომელმაც იმუშავა აი ამ შენობის მოხის კომისიის გადაწყვეტილება, როდესაც დასმა დაიწყო მოხის კომისია. უნდა დამოსულიყო ფორმაში და უნდა ჩავარებოდა ცალკე დაცვის სამინისტროს გონი ასე. მაგრამ ის არის ისევე გაპარტახებული. კი ბატონო. უღრმეს მადლობა, რომ ჩაგვერთეთ უგური საქმეში და ვისაუბრებთ თემასთან დაკავშირებით. ფიქრობ, ძალიან საინტერესო თემაა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 7 წელია უკვე მოვლენებიდან გასული. მე წარმატებებს გისურვებ, დაგემშვიდობები ჩვენს სვენას და მოყოლებასაც დავამშვიდობები მომავალ პარასკევამდე ახალი თემით და ახალი სტუმრებით. ნახვამდის. კარგად ვსვამდებოდეთ, მადლობა. ნახვამდის.